Amerikis Eravnul Demokratiul Institutis, NDI-s Sakartvelos Officis Direktori, Alan Gilani, Samskhet-Javakhetis Media Centras Estumbra. Vizitis Mizani Organizatsiisa da Im Proektebis Mimdinareobis Gatsnoba Iqo, Romelsats Media Centri Nino Tsmindashi, NDI-s Mkhardaqerit Akhortsielebs. Tvitmartveloba Adgilobrivi Temisatvis. Ase Hkvia Proekt, Romlis Mizani Adgilobrivi Mosakhleobis Gaaktivureba da Gatatsqotelebis Miqebis Protsesshi Mati Chartvuloba. Très bien, Recommandation როგორ გავაგრძელოთ შემდგომი თანამშრომლობა იმისათვის რომ ადგილობრივი თემის საჭიროებებს მოერგოს მთლიანად ჩვენი ორგანიზაცია და ჩვენს მიერ განხორციელებული პროექტები რაც არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი საჭირო და სასარგებლო მივიღეთ სხვადასხვა რეკომენდაციები ძალიან საინტერესო იყო მათთან თანამშრომლობა და შეხვედრა ასევე გეგმავთ რომ გავხსნათ ჩვენი ოფისი სამხრეთ-ჯავახეთის მედია ცენტრის ფილიალი ასე ვთქვათ ნინოც მინდაში რომელიც ძალიან დაგვეხმარება რომ ჩვენ გავაძლიეროთ ის ინფორმაცია და ის ყველაფერი რაზეც ახლა ვმუშაობთ მომავალი წლიდან პროექტი გაფართოვდება. NDI-ის მხარდაჭერით სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრი მუშაობას უკვე რეგიონის ორ მუნიციპალიტეტში, ნინოწმინდასა და ბორჯომში გააგრძელებს. პროექტის მიზანიც ასევე ადგილობრივი მოსახლეობის გააქტიურება, მათი საჭიროებების ადვოკატირება და თემის ჩართულობა იქნება გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტი უკვე მრავალი წელია თანამშრომლობს ადგილობრივ სამოქალაქო ორგანიზაციასთან სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრთან და მხარს უჭერს პროექტებს, რომელთა მიზანი რეგიონში ადგილობრივი თემის საჭიროებებზე დაფუძნებული ადვოკატირებაა.